Kalak Çençoğuşi, Kuça Ağararis, Tarçeneli Romelits Niyagvarda Datqorvas Gadaurcha. Henanis Provinciis Administratsiuli Centri sezonurma tsuimam qvelaze metat daazarala da stikhis epicentrad aktsia. Pravalsartulian korpusebshi khalkhi mashvelebs elodeba. Shenobebidan isini rigrigobit, navebit da buldozerebit gaqqavt. Tslis donegzebze 1 metrs aghemateba. Ძლის დაბახციეთ თავი წყლის ნაკადს მაშველები რომ არა ბავშვები სახლიდან ვერ გაბოვიდოდი ჩემი უამრავი მეზობელი ჯერ შველას ელოდება ასეთი წყალდიდობა ჩვენს ქალაქში არ ყოფილა ვერ ვიჯერებ რომ ეს ყველაფერი ჩემს ქუჩაზე ხდებოდა მაშველები ნავებით მოვიდნენ და გამოგვიყვანეს ყველაზე დრამატული ვითარება ჩენჯოუს მეტროში იყო ერთ-ერთ გვირაბში ჩასულმა წყალმა მგზავრები ცავსე ვაგონებში შეაღწია ხალხი ადგილიდან ვიდეოებს სოციალურ ქსელებში ავრცელებდა და შველას ითხოვდა. დატბორილი გვირაბი და მაშველებმა 500 მგზავრი გამოიყვანეს. 12-ის გადარჩენა ვეღარ შეძლეს. ევაკუაცია რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. ძლიერი ნაკადი იყო, ხალხი გაიტაცა. ხელსაკიც ჩავეჭიდე და უკვე იმდენ ხანს მომიხდა, ასე ყოფნა რომ მეგონა ვეღარ გადავრჩებოდი. კლავები სულ დალურჯებული მაქვს. Henanis provinciaში ნალექის წლიური ნორმა მოვიდა. ადიდებული მდინარე კალაპოტიდან გადმოვიდა და ცენტრალური რაიონები მთლიანად დატბორა. ნიაღვარმა ქუჩებიდან გაიტაცა მანქანები ხალხთან ერთად. წყლის დონე მოიმატა დამბებშიც და გადმოსვლა დაიწყო, რაც კიდევ უფრო მეტ საფრთხეს უქმნის დასახლებებს. ბოლო მონაცემი წყალდიდობამ 33 ადამიანი იმსხვერპლა. ახლა რეგიონს შტორმი უახლოვდება. ჰენანის ჩრდილოეთით 4 ქალაქში საფრთხის დონე უმაღლეს ნიშნულამდე გაზარდეს.